აბაშაში შეექმნა გარემოსდაცვის ორგანიზაციის აბაშის ჯგუფი. რატომ გადაწყვეტეთ, რომ დაკავშირებოდით ლაშა ჩხარტიშვილს? შეექმნა პროექტი გარემოსდაცვის პროექტი ლაშა ჩხარტიშვილის ხელმძღვანელობით. პროექტი ითვალისწინებს გარემოს პრობლემების აღმოქმას, ხეები, რომლებიც ძირითადად არიან ავადმყოფები, 100-წლიანი ხეები, რომლებიც არიან მოვლელები და ეს ხეები უქმნიან სხვა ხეებს პრობლემებს. ჩვენ ახალგაზრდებს ვცდილობთ ყველა პრობლემა მოვაგვაროთ. რა პროექტებზე იმუშავებთ? აი, რა გაქვთ გადაწყვეტილი, რა უნდა გააკეთოთ, როდიდან დაიწყეს თქვენი ჯგუფი აქ მუშაობა? ჩვენმა ჯგუფმა ფაქტიურად უკვე დაიწყო მუშაობა. უკვე შევისწავლეთ რაღაც ადგილები, არის ხეები, რომლებიც ჭრიან რა და დამწვარი არის ნახევრად. ეკოლოგიური კატასტროფის ხვარზე არის მისული და ჩვენი ჯგუფი არის დაახლოებით 10 კაციანი და ვეცდებით, რომ შევისწავლოთ ყველა პრობლემა, რაც გარემოს დაცვასთან არის დაკავშირებული, რაც აბაშის რაიონში ხდება, ყველა სოფელში, ყველა ადგილზე მივალთ, შევისწავლით და მივაწოდებთ ინფორმაციას და ჩვენ წვლილი შევიტანთ, ვეცდებით გავაუმჯობესოთ. ჩვენ ვიმყოფებით სოფელ მარანში, სადაც არის უნიკალური ჯიშის ხეები, რომლებიც გაშლილის ხვარზე არიან და მე იმიტომ გადავწყვიტე ამ ორგანიზაციაში გაერთიანება, რომ შემდეგ ჯიშის უფლება მქონდეს, რათა მივიდე სოფლის მართველობაში და მოვითხოვო მათგან ამ ხეების დაცვა და გადაშენება. მოგეხსენებათ, რომ აბაშაში არის წყემის ნაკრძალი, რვაზე მეტი თითქმის არის გაყიდული, მიდის ხეტყის უკანონო ჭრა და ამასთან ერთად მდინარეების ფაქტორი ძალიან მნიშვნელოვანია, რომელიც ბინძურდება. იმედი გვაქვს, რომ ამ საქმეში წვლილი შევიტანთ. ეს პრობლემა, რაც არის აქ, სადაც ახლა იმყოფებით, არ არის მარტო სოფელში, არამედ არის ქალაქშიც და ჩვენ ჯგუფს ძალიან დიდი იმედი აქვს, რომ ბევრი ახალგაზრდობა გამოგვეხმაურება. ბევრი ახალგაზრდობის მიზანია ეს, რაც ჩვენ გვაქვს მიზნად დასახული და დიდი იმედი გვაქვს, რომ უფრო ფართო მასშტაბით ვიქნებით ცოტა ხანში.